დებატების სწავლება და ზოგადად დებატების ტექნიკა და დებატები როგორც საგანმანათლებლო ინსტრუმენტი არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ინსტრუმენტი ჩემი აზრით თანამედროვე საგანმანათლებლო პროცესების განვითარებისთვის, სწავლების პროცესის ხარდაჭერისთვის, იმიტომ რომ ეს სხვადასხვა ფორმატის დებატები სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფში ძალიან ეფექტიანად გამოიყენება სასწავლო ამოცანების გადასაწყვეტად. მაგალითად, სასკოლო ასაკისთვის კალპოპერის დებატები არის გადასარევი საშუალება, რომ მაღალი მოტივაციით და მოსწავლეებში აი რაღაცა ჟინით და გამარჯვების სურვილის მიღმა მათ შეძლონ ინფორმაციის მოძიება, არგუმენტირება, კრიტიკულად მიდგომანების მიერ მოვლენის და საკითხისადმი და სხვადასხვა თავიანთი პოზიციების ფორმულირება სწორად და მოკლედ ყველა ფაქტიურად ყველა იმ მიზანზე გადის, რომელიც და იმ ამოცანაზე, იმ სასწავლო და საგანმანათლებლო ამოცანაზე, რომელიც არის დასახული ზოგადი განათლების მიერ და ეს რეალურად არის თამაში სწავლა, აზარტულია და სხვა მოტივატორებით უბიძგებს, რომ ისწავლონ მოსწავლეებმა. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო ინსტრუმენტი, იმიტომ ჩვენ ეს ანუ ეს თეორიულად არ ვამბობ ამას, იმიტომ ეს პრაქტიკულადაც გვინახავს ჩვენ. მათ მიერ ხდება უამრავი ზღვა ინფორმაციის გენერირება და ახალი ცოდნის ჩამოყალიბება, თავიანთი პოზიციების ჩამოყალიბება საუნივერსიტეტო დონეზე, იმიტომ რომ რეალურად ინკომპეტენციებს, იმ გამჭოლ კომპეტენციებს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თანამედროვე წარმატებული ადამიანისთვის, ავითარებს ამას და საუნივერსიტეტო ცხოვრებას ამრავალფეროვნებს და ასევე იმ საუნივერსიტეტო რეალურად უმაღლესი განათლების ამოცანებსაც პირდაპირ ეხმიანება. შესაბამისად, ნებისმიერ, ესე იგი, ჯგუფში, ნუ ახლა მე აღარ ვაპარაკობ, რომ შეიძლება პოლიტიკურმა პარტიებმა, ბიზნეს წრეებმა გამოიყენონ და ასე შემდეგ, მე ვამბობ საგანმანათლებლო თვალსაზრისით, ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო კრედიტი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ჩვენ საგანმანათლებლო ამოცანებს მივახციოთ ძალდატანების და მოწყენილობის გარეშე.